საქართველო და მსოფლიო, ევროკავშირი და შეერთებული შტატები, კავკასია და საქართველოს მეზობლები, ჩვენი რეგიონის პრობლემატიკა და კონფლიქტები, საქართველოს საგარეო პოლიტიკა, ანალიზი და კომპეტენტური სტუმრები, ჩვენი თანამემამულეების საქართველოს ფარგლებს გარეთ და დიასპორის საკითხები, ვახო სანაიას გადაცემა საქართველო და მსოფლიო. Sagamo, mșuidobi samo, ca salme bit meva, husana i avarda, dres tradițiulă cam dros, tot șabatobit, lui sat sudze, ce în eter și vard, gada cemit, sacar tolu dam soplio, revandel, gada cemași, revandel, gada cema țari, zori, nacelis ganșet, kebab, irul nacel și, ce în istumari kneba politici, experte, ca batori, hatuna la gazice, de gada cemis meore nacel și, ce în visa obrat, ganat lebi sakit hebze, chatarta, kulevat, ignire, biserta, șoriso, kulevat, asekuia, am sakit, romelzec uisaubrept, da, ar suise saharbiolu šedegija, sakartveloši, bavšobis ganatlebastan dakavširebit, iak utaladze gamocdebis eronuli centri sagnobrivi da kulevis departamentis uprosi upasuhebs čven šekitkvebs. Axla ki kalbato Khatuna Lagazidzesdan vitqvebt. Saubars, mogesalmebit, zalien didi madloba rom khart es čveni gadacemis stumari. Gamarchobat. Me minda visaubrot chinagan sakmeta qopili minist, chinagan sakmeta ministris qopili muadgilis dakavebaze da შემდეგ იმ პროცესებზე როგორც განვითარდა ეს ყველაფერი ის არის გათავისუფლებული პირავ სამეცლოდ და მე მინდა გთხოვოთ შეფასება თქვენი აზრით რა რეაქციებს იწვევს ზოგადად გამოიწვევს ეს პროცესის ამ ნაწილის ასე დასრულება და როგორ იქნება ახმული თუნდაც თავრობის მისამართით რეაქცია საზოგადოების Zogadat are ძალიან საინტერესო თემა. Გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც საქართველოს ხელისუფლება პასუხს აგებს საკუთარ ქმედებაზე. Რაც თავისთავად დიაგნოზია ერთის მხრივ საქართველოს საზოგადოების და პოლიტიკური სპექტრის, იმიტომ რომ არც ერთ ნორმად თქვენ წარმოგიდგენიათ რომელიმე ევროპული ქვეყანა, სადაც ასეთი აჟიოტაჟი მოყვებოდა, ასეთი დანაშაულის ვის სახელმწიფო მოხელის გადაყენებას. Ეს არის იმდენად ჩვეულებრივი რამ იქ, რომ ამას ეს ლამის ყოველდღიურობა, ანუ დანაშაულს ჩადიხარ, შესაბამისად ისჯები. Რამდენად გაუკუღმართებულია, მე არ მომერდება ამ სიტყვის თქმის, ერთის მხრივ საზოგადოება და მეორეს მხრივ საზოგადოების ზედნაშენი თუ საზოგადოების ნაყოფი პოლიტიკური სპექტრი, რომ ეს საქართველოს ლამის დამოუკიდებელი საქართველოს ლამის 23 წლიანი ისტორიის მანძილზე ეს არის იშვიათი გამონაკლისი, რასაც მოყვა საერთო სახალხო აღტყინება. ანუ ის რომ დამნაშავე ხელის სახელმწიფო მოხელე, ძალიან მაღალი რანგის სახელმწიფო მოხელე ხელისუფლებამ ასე ვთქვათ გაწირა წყალებში და დაისაჯა. Მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი ეს პრეცედენტი იქნება იმდენად რამდენადაც თუ ეს მიიღებს უკვე ტენდენციის სახეს და არ დარჩება გამონაკლისიდან. Იმას არ გულისხმობ რომ აიძა მე სახელმწიფო მოხელება დანაშაული დანაშაულზე უნდა ჩაიდინონ, მაგრამ დანაშაული რომ დასჯადე უნდა იყოს ეს არის აუცილებელი. ალბათ ხათუნ, აი ეს სხვა შორის ირაკლი ღარიბაშვილს და პრემიერ-მინისტრს ეს გადაწყვეტილება შეუქეს ოპონენტებმაც კი, მაგრამ ეს ადამიანი არის გარეთ, საუბარი არის ძალიან მძიმე დანაშაულზე. Რამდენად ადეკვატური იყო სასჯელისის ფორმა, ჯერ ერთი რაც იყო მოთხოვნილი, რა ბრალიც მას წარედგინა, ეს რამდენად ადეკვატური იყო, იქ 2-3 წელზე იყო ლაპარაკი, და მერე ის რომ გირაოს სანაცვლოდ ტოვებს ეს ადამიანი ციხეს. მოგახსენებთ, ჩემზე უფრო კვალიფიციური პრაქტიკა, პრაქტიკოსი იურისტები ამბობენ, რომ სრულიად სხვა მუხლით უნდა წარდგენოდა მას ბრალი და არა იმ მუხლით, რომელითაც წარედგინა რეალურად და ის მუხლი ითვალისწინებდა გაცილებით მძიმე სასჯელს 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. მეორეს მხრივ, მე ვფიქრობ, რომ ახალი ხელისუფლების ბოლო თვეები ჩემთა სამწუხაროდ სხვა ბევრ დადებითან ერთად ამ უარყოფითი ნიშნითაც ასე ვთქვათ, აღინიშნა, რასაც ქვეა სიბინძურის, მაქსიმალური სიბინძურის ამოტანა ზედაპირზე და სიბინძურის პოლიტიკური ბრძოლის იარაღად გამოყენება. Თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა, ჩვენ მივიღებთ ლამის იგივე სურათს, რაც ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, ოღონდ ტრანსფორმირებული სახით. Ანუ თუ ნაციონალური მოძრაობა ოპონენტებზე ზეწოლის იარაღად იყენებდა დაუშვათ ციხეს, ქონების წართმევას, ლამის ქვეყნიდან გაძევების იძულებას და ასე შემდეგ, ჩვენ დღეს სრულიად
იგივე შედეგზე ორიენტირებული, მაგრამ ტრანსფორმირებული ძალადობა მივიღეთ. Am șemt hovași, am zalat oba scuia, piradi, schovrebis, helșeu, heblobis, targveva, da, tu, ideam, tu, ezarda, isađa, zalian, kacrat. Hvalda zeg, amisi, schovrebli, șeidzliba, ne bi smieri, čuengani, gahtes, da, ez aman, kacile bi tu prosezeti seriuli, da, masobri, usahe, șeidzliba, mi ego, simito, nu am des ceas, am psihe, și hoci, psihe, mai înces, gudulia, da. Am tipis. Ez arari samagalitu dasja, ratkama unda. Ez arari samagalitu dasja da ez auperulebs, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ ხელისუფლების გადაწყვეტილებას და მეორეს მხრივ იგივე საზოგადოების აღდგენებას. Და მე ძალიან არ მინდა ეს ვიფიქრო, მაგრამ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში გაჩნდა იმისი განცდა, რომ ხვედელიძესთან, ასე ვთქვათ, ხვედელიძეს წინასწარ ხვედელიძე აქციის განტევების ვაცად Da, radganis datanhamda, ასე ვთქვათ, ამ განტევების ვაცობა, სწორედ ამიტომ შეუფარდეს ასეთი სიმბოლური სასჯელიც არ ქვია ამაზე, ხო, 5000 ლარი ალბათ მისი ერთთვის ხელფასი იყო, ხო? Ამიტომ ვამბობ, რომ ხელისუფლება უფრო მეტად გააზრებული ნაბიჯების და განცხადებების კეთება დრო არ რომ ისწავლოს. Ხო არ მოხდა რაღაც ჯინის გამოშვება, ასე ვთქვათ. Მოდით გავყვეთ ლოგიკას, არ დავარღვიოთ უდანაშაულობის პრეზუმცია, მაგრამ თუ კი ადამიანი ეჭმიტანილი არის იმაში, რომ პირადი მიზნებისთვის გამოიყენა ის უკანონო ჩანაწერები, მას ასეთივე წარმატებით შეეძლო ეს უკანონო ჩანაწერები პირად არქივად ექცია, დაეკოპირებინა და მას სადღაც გონდეს ეს არქივი. Ანუ ადამიანი, რომელიც გამოდის 5000 ლარის სანაცვლოდ, მას შეიძლება კიდევ წაცდეს ამაზე ხელი, მით უმეტეს უკვე აღარ არის თანამდებობის პირი. Ანუ ლაპარაკია იმაზე, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ერთი მხრივ გადადგა ძალიან ადეკვატური ნაბიჯი, როცა მისი დაკავება გადაწყვიტა, მაგრამ მეორე მხრივ საქმე არ მიდის ბოლომდე. Აქ არის კიდევ გაგრძელება ამ საკითხის, თქვათ, ხუხაშვილთან და ნაცლიშვილთან დაკავშირებით. Ამ ორ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენ რა შეკითხვები გიჩნდებათ? Აი, ახსენეთ, რომ ხვედელიძე განტევების ვაცი შეიძლება ყოფილიყო. Ანუ რა შეკითხვები გრჩებათ ხუხაშვილის მისამართით და ასევე ნაცლიშვილის მისამართით? ეს კითხვა ალბათ უფრო გამოძიების სფეროს ეხება. Მე ვფიქრობ, რომ რადგან კითხვები არსებობს, ამ კითხვებზე პასუხი უნდა გაიცეს და უპირველეს ყოვლისა ამ ორი პიროვნების ინტერესებიდან გამომდინარე და მეორეს მხრივ ხელისუფლების ინტერესებიდან გამომდინარე. Მაგრამ საკუთრივ ჩემთვის მთავარია კითხვა, ხვედელიძე რეალურად იყო მარტო ამაში, თუ ის გარკვეულ სერიოზულ გუნდს წარმოადგენდა ხელისუფლებაში? Ნებისმიერ შემთხვევაში ჩნდება ორი კითხვა. Აუცილებლად უნდა გამოიკვეთოს და ზედაპირზე ამოვიდეს ის ქსელი, რომლის მეშვეობითაც ხვედელიძე მოახერხა ამ ვიდეოს, ასე ვთქვათ, გასაჯაროება. Და რატომ? Როგორც ცნობილია, როგორც განაცხადა შინაგან საქმეთა მინისტრმა, ხვედელიძე სხვა პირებთან ერთად ევალებოდა ამ არქივის დაცვა, ასე ვთქვათ. Საინტერესოა, ხვედელიძემ ამ არქივიდან ისარგებლა, თუ ხვედელიძემ და თუ აღმოჩნდა, რომ ხვედელიძემ ამ არქივიდან არის ისარგებლა და იქიდან არ აუღია ეს მონაცემები, გამოდის, რომ სხვებისგან აქვს, ხო, მიღებული? სხვებს ვის მიუწვდებოდა ხელი? ნაციონალური მოძრაობის იმ სპეცსამსახურების იმ თანამშრომლებს, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის დროს იყვნენ მაღალჩინოსნები და ახორციელებდნენ ამ კომპრომატების ჩაწერას, ხო? გამოდის, რომ თუ მას ნაციონალური მოძრაობისგან აქვს ეს მიღებული, ის დღესაც თანამშრომლობს ნაციონალურ მოძრაობასთან და ვიღაცის ბრმა თუ არაბრმა იარაღია. ამიტომ აქ ძალიან ისევ კიდევ ამბობ, ხელისუფლების ინტერესებში რომ ამ კითხვებს პასუხი გაეცეს და გაეცეს საჯაროდ, იმიტომ რომ შეიძლება ხელისუფლებამ იცის უკვე ამ კითხვაზე პასუხი. Მაგრამ რომ იცოდეს და მაშინ ასეთი მარტივი ფორმის, ასე ვთქვათ, სასჯელს მას არ შეუფარდებდა. მაგრამ კიდევ საზოგადოებასთან პასუხისგების თვალსაზრისით ის ვალდებულია, რომ ეს კითხვები გამოიძიოს. არის კიდევ, როდესაც მე განტევების ვაცი ვახსენე, შეიძლება ხვედელიძე არის მავრი, რომელმაც თავის საქმე გააკეთა და ახლა უნდა წავიდეს. Ვინმე იცის მისი კავშირი, დავშოთ, ციხის კადრების გასაჯაროებასთან, ამ შემთხვევაში ის ხომ არისო ჭალებში, ასე ვთქვათ, მაღალწონიანი კურიერი, რომლის მეშვეობითაც ეს კადრები მოხდა. Შეკითხვაც გებაზებათ თქვენ.
ხო, ეს შეკითხვაც მებადება და ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე ორ მხრივი კურიერის ფუნქციას შეიძლება ასრულებდა ეს ადამიანი, მე ძალიან გამიჭირდება რაიმე კონკრეტული თქმა, ან მით უმეტეს ბრალდება. Მაგრამ იმისათვის რომ ჩვენ ხელისუფლების ძლიერება დავინახოთ ერთის მხრივ და მეორეს მხრივ დაცულად ვიგრძნოთ თავი იმ მასობრივი შანტაჟის ალბათობისგან, რომელიც ამ ერთი უნიშნულოვანესი ფაქტის სერიოზული გამოძიების და დამნაშავე პირების პასუხისგებაში მიცემით თუ არ დასრულდა, ხვალდაზე გამან შეიძლება მასობრივი სახე მიიღოს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რა შეკითხვების თქვენ ჩამოთვალეთ და რა აქცენტებსაც აკეთებთ. ჩვენ გვაქვს გამოცდილება, როგორც წესი, ის საკითხები, ის საქმეები, სადაც წინა ხელისუფლებამ დატოვა ბევრი შეკითხვა, ის საქმეები ძალიან ცუდად შემოუტრიალდა, როგორც წესი, ხო? ანუ თქვენ ამბობთ, რომ ყველა ამ შეკითხვას უნდა გაეცეს პასუხი. გარდა ამისა, ხოდელიძე ძალიან მაპოტეთ რომ გაწყვეტილებ, ძალიან საინტერესო მიმართულებას კურირებდა თავისთავად, მაგრამ გარდა ამისა კურირებდა უმნიშვნელოვანეს რეგიონს, ქვემო ქართლის რეგიონს, სადაც მიდის ძალიან საინტერესო პროცესები და ძალიან არსებითი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, სადაც ფაქტობრივად გავლენის სფეროებს მკვიდრად იკავებს ირანული და ერაყული რელიგიური მიმდინარეობები და აქტიურ საგანმანათლებლო ასე ვთქვათ, მუშაობას ეწევიან. მათ შორის საინტერესოა ის, რომ გარდა წმინდა ასე ვთქვათ რელიგიური სწავლებებისა, აქტიურად აფინანსებენ ახალგაზრდების ძალისმიერ სპორტში ჩართვას იქ ადგილზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაქსიმალურად ხდება აზერბაიჯანული ეთნოსის, ვერ ვიტყოდი, მაგრამ აზერბაიჯანის გავლენის, ასე ვთქვათ, აზერბაიჯანული რელიგიური ლიდერების გავლენის შესუსტება. და შარშან იყო შემთხვევა, როდესაც სწორედ რომ აზერბაიჯანის წინააღმდეგ იქ ადგილობრივმა ირანული, ასე ვთქვათ, მიმდინარეობის მუსულმანულ ლიდერებმა 5000 აზერბაიჯანელი საქართველოს მოქალაქის გამოყვანა შეძლეს ბაქოს ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესებია, რომელსაც რეალურად ჭირდება ისეთი კვალიფიციური ადამიანის, ასე ვთქვათ, პატრონაჟი, რომელსაც ქვეყანაზე შესტკივა გული და არა ფარესიშვილის კადრების მანიპულირებით არის დაკავებული. ამიტომ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც რეკლამა გვაქვს ახლა, თუ ხო, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით სხვა საკითხებით, მათ შორის ქართულმა ოცნებამ დაასახელა პრეზიდენტობის კანდიდატი და ამის შესახებაც მინდა გითხოთ მოსაზრება. საქართველოს და მსოფლიო ვახო სანაიასთან ერთად. გადაცემა საქართველოს და მსოფლიო დაბრუნდა კვლავ პირდაპირ ეთერში. მე ვახო სანაია ვარ და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია პოლიტიკის ექსპერტი ხათუნ ალაგაზიძე. ხათუნ ხათუნა, ჩვენ პირველ ნახევარში გადაცემის ვისაუბრეთ ამ ფარულ ჩანაწერებზე და მინისტრის მოადგილის დაკავებაზე და შემდეგ გათავისუფლებაზე გირაოსანაცვლოდ. ახლა მინდა კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს შევეხოთ, ეს ეხება პრეზიდენტობის კანდიდატს. თქვენი აზრით, რა ნიშნით შეარჩია ქართულმა ოცნებამ პრეზიდენტობის კანდიდატად გიორგი მარგველაშვილი? უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვით ბიძინა ივანიშვილმა რა პრინციპით შეარჩია და მიიღო ეს გადაწყვეტილება? მე ბევრი ვიფიქრე ამ დღეების მანძილზე და მთავარი არგუმენტი ალბათ არის ის, რომ თუ კი ბიძინა ივანიშვილი მართლაც დააპირებს წასვლას პოლიტიკიდან დროზე ადრე დაანონსებულ ვადაში, ასეთ შემთხვევაში მას ჭირდებოდა ზუსტად ისეთი კანდიდატი, როგორიც არის გიორგი მარგველაშვილი, რომელიც გააგრძელებდა მის კურს პოლიტიკაში. ალბათ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ერთგულება და თანამოაზრეობა და ისეთი ფიგურა, რომელიც ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლის შემთხვევაში შეძლებს დაამყაროს ბალანსი პოლიტიკურ პარტიებს შორის, ანუ პოლიტიკურ სპექტრში შეასრულოს დამაბალანსებლის როლი. ეს უნარი ჯერ ერთი მარგველაშვილს აქვს საკმაოდ კარგი კონტაქტი ლამის ყველა მიმართულების პოლიტიკურ ძალასთან და შეუძლია ყველა მათგანთან დალაპარაკება. როგორც ჩანს, ეს უნარიც იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი ამ არჩევანის გაკეთებისას. კაბა, მე ეგრეთ წოდებული მემკვიდრის საკითხი, ნუ ეს ყველა ლიდერის დროს იყო ძალიან მტკივნეული, მაგალითად შევარდნაძის დროს თუ ავიღებთ,
ბევრი ვიღაცაზე იყო საუბარი, მაგრამ საბოლოოდ სულ სხვანაირად წავიდა ყველაფერი. სააკაშვილის შემთხვევაშიც იყო გაურკვეველი ბოლო წუთამდე ეს ყველაფერი და შემდეგ მან არჩევნები წაგვანო. თქვენ ფიქრობთ, რომ ივანიშვილი ასეთ საწყის ეტაპზე უკვე ამაზე ფიქრობს, რომ ის ნამდვილად წავა პოლიტიკიდან, რომ ის ბოლო დროს აღარ აკეთებს უკვე მსგავს განცხადებებს, რომ სადმე წასვლას აპირებს პოლიტიკიდან? არა, ყოველ შემთხვევაში აკეთებს თუ არ აკეთებს, მას რამდენჯერმე განაცხადა ეს და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენი პროფესიის ადამიანები ამისთვის მზადობას უნდა ვაცხადებდეთ, ან მზად უნდა ვიყოთ მოვლენათა ნებისმიერ სცენარის განვითარებისთვის. მაგრამ რაც შეეხება მემკვიდრეს, ძალიან საინტერესო სიტუაციაა. მხოლოდ პრეზიდენტის ამარა ვერ იქნება მშვიდად ივანიშვილი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ პრეზიდენტს აქვს ძალზედ შემცირებული უფლებები. იმისათვის რომ ის იყოს მშვიდად, ერთის მხრივ ივანიშვილი იყოს მშვიდად და მეორეს მხრივ ქვეყანაში იყოს სტაბილურობა, თანაბრად მნიშვნელოვანი, უფრო მეტად მნიშვნელოვანია პრემიერ მინისტრი ვინ იქნება შემდგომი და აი პრეზიდენტის პრემიერ მინისტრის და ნაკლებად, მაგრამ მაინც პარლამენტის თავმჯდომარის ფიგურების თანაარსებობა ჩვენ მოგცემს ან სტაბილური განვითარების გარანტიას, ან პოლიტიკური კრიზისისკენ, ასე ვთქვათ, მიმავალ გზაზე შეგვაყენებს. ამდენად ვფიქრობ, ერთ-ერთი თუ მთავრესი ფაქტორი ჰერჩევის გახლდათ სწორედ ეს, ის რომ შესაძლო პოლიტიკური კრიზისის პირობებში გარგველაშვილი იქნება ივანიშვილის ძალიან მყარი და სერიოზული დასაყრდენი. იმ შემთხვევაშიც კი თუ დაუშვოთ პარლამენტში კოალიციის ერთიანობა დაემოიშალა და სხვადასხვა კონფიგურაციები მივიღეთ. ან იგივე დაუშვოთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს. ძალიან საინტერესო რამ არის, აი როცა მოვდიოდი, მე ვფიქრობდი, იმიტომ რომ გავეცანი სპეციალურად NDI-ის კვლევასაც და 4G-ზე საიტზე დევს გამოკითხვა და გარდა ამისა კავკასიასაც ჰქონდა თუ არ ვთქვი ხელხასში გამოკითხვა, სადაც ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის პოზიციები არც თუ მყარია. ჯერ ერთი დავიწყოთ იმით, რომ NDI-ის კვლევაში, ბოლო კვლევაში კითხვაზე, რომელი პარტიის თუ კოალიციის კანდიდატს მისცემდით ხმას საპრეზიდენტო არჩევნებზე, 58% უჭერდა ქართული ოცნების კანდიდატს, რაც დამეთანხმებით, რომ არც თუ მყარი შედეგია, ანუ ზღვარზეა ფაქტობრივად, ხო? ძალიან ახლოს არის 50-თან. სხვადასხვა გამოკითხვებში ბოლო პერიოდში ასევე დაუშვათ მარგველაშვილის მხარდამჭერთა და არამხარდამჭერთა რიცხვი ლამის უთანაბრდება ერთმანეთსაც 54-ზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სადღაც ზალმე ზურაბიშვილის რეიტინგი უფრო მაღალია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნები რომ ტარდებოდეს არა ოქტომბერში, არამედ ერთი წლის მერე, მაისში, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს, ქართულ ოცნებას ძალიან გაუჭირდებოდა საპრეზიდენტო არჩევნების მოგება, ძალიან. Ну, მინიმუმ გარანტირებული ექნებოდა მეორე ტური. დღესაც მე ვფიქრობ, რომ გადაწყვეტილია საპრეზიდენტო არჩევნების ბედი, მაგრამ ძალიან რთულ ბრძოლაში მოუწევს მარგველაშვილს დაამტკიცოს თავისი პირველობა. რთულ ბრძოლაში ვისთან, ხა ბატონო? ხო, აი ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ ну, ძირითადი კონკურენტი ახლა ნაციონალურ მოძრაობას მე აღარ განვიხილავ როგორც ზოგადად ცოცხალ პოლიტიკურ ორგანიზმს. რჩება თეორიულად ორი სერიოზული კონკურენტი, რომელიც ну, ნინო ბურჯანაძე ერთი და მეორე სალომე ზურაბიშვილი, რომელიც მე არ ვიცი როგორ შეძლებს კონსტიტუციასთან არსებული წინააღმდეგობების მოგვარებას. ანუ თუ სალომე ზურაბიშვილმა საკუთარი ერთია სალომე ზურაბიშვილის სურვილი და მეორეა ის, რომ კონსტიტუციასთან ვერ მოდის შესაბამისობაში, რამდენადაც მე ვიცი, ამ 3 წელი ზედიზედ საქართველოში არ უცხოვრია, ორმაგი მოქალაქეა და ესეც საქართველოს კონსტიტუციის ნონსენსია, რომ ორმაგი მოქალაქეობის შემთხვევაში პირი შეიძლება დანიშნული იქნეს უმაღლეს თანამდებობებზე, მაგრამ მას არ აქვს არჩევნებში არჩევითობის უფლება, არჩევით თანამდებობაზე მოსვლის უფლება. ესეც პრობლემაა. გარდა ამისა, სალომე ზურაბიშვილი არ გახლავთ დაბადებული საქართველოში და თუ არ მეშლება, მისი მშობლებიც არ არიან, ნუ ძალიან ბევრი ნიუანსია.
რაც სალომე ზურაბიშვილის მონაწილეობას არჩევნებში კანდიდატად მონაწილეობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს და თუ ხა ჩვენ მივიღეთ ეს რეალობა რომ საქართველოს კონსტიტუცია კიდევ ერთხელ შეიცვალა მე არანაირი პრეტენზია არ მაქვს კონკრეტულად სალომე ზურაბიშვილის მიმართ მაგრამ ვის გულისთვისაც არ უნდა იცვლებოდეს საქართველოს კონსტიტუცია ეს არის მინიმუმ პოლიტიკური კულტურის არქონა და მე ვიხმარ ამ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილის საყვარელ სიტყვას ეს არის ქაჯობა ბოდიში მომითხოვია და ერთხელ და სამუდამოდ ამას უნდა დაემშვიდებოთ იმიტომ რომ მაშინ არანაირი განსხვავება არ იქნება სააკაშვილისა და ივანიშვილის რეჟიმებს შორის თუ ერთი პირის გამო შეიცვალა კონსტიტუცია აი თქვენ ქალბატონ ხათუნა თქვით რომ აი მაისში რომ ყოფილიყო არჩევნები ეს იქნებოდა სერიოზული გამოწვევა ქართული ოცნებისთვის ხო საპრეზიდენტო არჩევნები და ახსენეთ ასევე კოალიციის ერთობა და ასე შემდეგ. აი ქართული ოცნება საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ თქვენი აზრით დაიწყება თუ არა ქართულ ოცნებაში რაღაცების გადახედვა დაიწყება თუ არა ასე ვთქვათ ცალცალკე გასვლა ზოგიერთი სუბიექტის. ჩვენ ნახეთ რომ ირაკლი ალასანიას ჰქონდა სურვილი პრეზიდენტობის, ну საბოლოოდ დაალაგდა ისე რომ ისიც მიესალმა მარგველაშვილის კანდიდატურას, მაგრამ ეს სურვილი ალბათ მისი რჩება მაინც. რა პროცესებს შეიძლება ველოდოთ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც უკვე გაირკვევა, რომ კოალიცია არის მთლიანად თელ სახელისუფლებოს, ვთქვათ, ვერტიკალში. მანამდე ორი და სიტყვით მე დავამთავრებ წინა კითხვის პასუხს, ანუ თუ სალომე ზურაბიშვილმა მონაწილეობა ვერ მიიღო არჩევნებში, ასეთ შემთხვევაში და თუ არ მოხდა, ну, რაღაც ვთქვათ, ლევან ვასაძე თუ არ გამოვიდა საპრეზიდენტო კანდიდატად, რასაც თვითონ კატეგორიულად უარყოფს, ასეთ შემთხვევაში ალბათ ნინო ბურჯანაძე აიღებს მეორე ადგილს საპრეზიდენტო არჩევნებში, რაც მისთვის იქნება ასე ვთქვათ პოლიტიკური რეინკარნაციის დასაწყისი. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს მისთვის და ზოგადად საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომელიც დასავლეთით არის თერიოზულად იმედგაცრუებული. ახლა თქვენს შემდგომ კითხვას რომ დავუბრუნდეთ, როგორ შეიძლება წარიმართოს პროცესები? ბევრი რამ იქნება დამოკიდებული სწორედ წინასა როგორ გამვითარდება მოვლენები წინასა არჩევნებ, საპრეზიდენტო არჩევნების წინ. არა იმიტომ რომ ვინ იქნება გამარჯვებული, ხო, ამაზე შევთანხმდით ლამის რომ ქართული ოცნება, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილია ქართული ოცნების ფალავანი. და ვინც არ უნდა დაემსა და ესახელებინა რეალურად ხალხი წავა ბიძინა ივანიშვილისთვის მის მისაცემად არჩევნებზე და ამიტომაც გამარჯვებს ქართული ოცნება. მაგრამ თავისთავად ვინ გავა მეორე ადგილზე ეს ძალიან მნიშვნელოვან წილად განსაზღვრავს ზოგადად საქართველოს პოლიტიკური სივრცის სტრუქტურირებას შემდგომ პერიოდში იმიტომ რომ ის იქნება უკვე რეალურად მეორე ადგილის მატარებელი პოლიტიკური ძალა რეალური ოპოზიცია რომელსაც ეთქმის სერიოზული ასე ვთქვათ ხმა და სერიოზული წონა ექნება საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში და უკვე ამის შემდეგ ჩვენ საშუალება გვექნება ვისაუბროთ კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს თემაზე, როგორ და საით მიდის საქართველოს საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია. ანუ დღეს ხდება დიფერენციაცია სრულიად სხვა ნიადაგზე, კლასიკური, პროდასალური, მემარჯვენე, მემარცხენე, ცენტრისტული დაყოფა გარკვეულწილად წასულს ჩაბარდა და დღეს უკვე ხდება სრულიად სხვა კრიტერიუმებით დაყოფის მოწმენი ვართ, პროდასალური, პრორუსული, ცენტრისტული და დღეს კითხულობდი სხვა წამოსვლამდე დავით ზურაბიშვილის ძალიან საინტერესო ბლოგს, სადაც მან საინტერესო ტერმინი შემოიტანა რელიგიური ნაციონალიზმი ბოლო პერიოდში საქართველოში აშკარად მომძლავრდა ეს ახალი მიმდინარეობა რელიგიური ნაციონალიზმი და ამ მიმდინარეობის ასე ვთქვათ მხარდამჭერი პოლიტიკური ძალების აქტიურობა სერიოზულია და აი ესეთი უცნაურ და უჩვეულო დაყოფასთან გვაქვს ჩვენ საქმე და ეს უფრო გამოიკვეთება და ზედაპირზე ამოვა სწორედ მთა პრეზიდენტო არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე. ანუ ვინ დაიკავებს? ახალი პოლიტიკური ძალები შეიძლება შუას ამ ყველაფერმა, რომელიც კონკურენციას გაუწევს. არა, ახალი პოლიტიკური ძალები ალბათ მათ გამოჩენას უფრო საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ უნდა ველოდეთ, მაგრამ მეორე ადგილზე გასული ძალა ჩვენ ძალიან ბევრი რამის თქმის საშუალებას მოგცემს. მათ შორის ივანიშვილმაც თქვა, რომ თუ ჩვენ არ გაგვიჩნდა ძლიერი ოპოზიციაო, ასეთ შემთხვევაში თავად კოალიციაში უნდა ვეძებო ოპოზიციის რესურსიო და თუ კი გაჩნდა ძლიერი ოპოზიციაო, მაშინ კოალიცია დარჩება შეკრულიო. იმიტომ რომ
თალკი აღებული კოალიციის არც ერთი სუბიექტი არ არის სიცოცხლის უნარიანი. Არც ერთი. Აქედან გამომდინარე მათი ასე ვთქვათ სასიცოცხლო რიტმი მთლიანად დამოკიდებულია ერთმანეთთან თანაარსებლობაზე. Მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კოალიციის ზოგიერთ სუბიექტს ძალიან სერიოზული თანამდებობები უჭირა ვთქვათ პარლამენტში თუნდაც აღმასრულებელ ხელისუფლებაში. Aman ar შეიძლება stimulirea gaucetos imas, rog, arsul și tu, ca politicul, zala, aricos, tot ce sunt arii, martoie, bzola, ragați, tu ești ahlarot, ce ți-i sinit, ca seriozul, tanem de pe bzi arian, și s-a zlua, mat gaulinat, mui po, s-a zgat doi bași. Nu, albat, upirole, scolisa, igulis, mai bare, republica, lebi, torum, schva, parlament, și ți-am compoziție, bzi aramine araris. Mat kunda tamisi seriozul mstelobă, განსაკუთრებით რაიონებში, საკრებულოების, ასე ვთქვათ, ნაციონალური უმრავლესობის ჩანაცვლებისა, რესპუბლიკური უმრავლესობით, ანუ შეეცადნენ გარდა პარლამენტისა გავლენა მოიპოვებინათ ადგილობრივ ორგანოებშიც, რაც შემდეგ უკვე 2019 წლის ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებზე მათ გარკვეულ უპირატესობას მისცემდა ადმინისტრაციული რესურსების ფლობის თვალსაზრისით. Magram, da, dreptul de zilde, bat gileb, este tendenția, aris, șem tu, verda, da, destul de famos, magram, rugurt, da, ușor, tigi, raiu, nepsi, sau roben rom, cartul, ușor, nepsi, sau roben, anul, rad, hte, buda, tau, zruz, tau, zruz, pal, democrat, abis, brat, gahda, bidnei, oni, șuli, suc, ma, opile, abis, mizezi, rugurt, ambo, bidnei, rom, tau, zruz, pal, democrat, abis, cartul, ușor, nepsi, sau roben, zibireb, soho, este, tau, premier, maganet, hada. Ეხლა ამბობენ, რომ იგი ისეთივე პროცესები მიდის უკვე რესპუბლიკელების მხრიდან, ანუ საზოგადოების დარწმუნება ადგილებზე იმაში, რომ ისინი არიან მომავალი ხელისუფლება და ფაქტობრივად ისინი არც მალავენ იმას, რომ თუ კი ბიძნეევანიშვილი რეალურად გადაწყვეტს წასულას, უკვე დაიწყება სერიოზული ბრძოლა, ასე ვთქვათ, პოსტივანიშვილისეული ეპოქისთვის და ისინი მაქსიმალურად შეეცდებიან ის დივიდენდები, რაც აკრიფეს ხელისუფლებაში მოსვლით, რა თქმა უნდა, შეინარჩუნონ, მაგრამ მეორე მხარეა ლეგიტიმაცია. Მათ კი თანამდებობები მიიღეს, მაგრამ მათი პოპულარობა საზოგადოებაში რამდენად გაიზარდა. Თუ ისინი ისევ 5-10%-ამდე მაქსიმუმ პოპულარობის და მხარდაჭერის ფარგლებში არიან, გამოდის, რომ ქვეყანაში მართველი ძალა არის აბსოლუტურად არალეგიტიმური, ხო? გაბატონ ხათუნა, ჩვენ ახლა ჰიპოთეტურად ვთქვათ, ხატავთ სურათს, რა შეიძლება მოხდეს, ხო, ვარიანტებს ვამბობთ. ამ ეს ვარიანტები ხარ რა ჩვენ თქვით, უჩენს თუ არა შანს ნაციონალურ მოძრაობას, რომ ის თქვათ ხელისუფლებაში მობრუნებაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ გახდეს ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი ძალა თუნდაც პარლამენტში. Ან მეორე ვარიანტი, შესაძლოა თუ არა ეს ყველაფერი მივიდეს იქამდე, რომ დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და სულ სხვა კონფიგურაცია მივიდეს. Ამაზე საუბარი ჩვენ შეგვიძლია საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, იმიტომ ვამბობ, რომ ეს ისეთ რა არის საოცარი, გამომდინარე იქიდან, რომ საპრეზიდენტო არჩევნების, უბრალოდ პრეზიდენტის ბედი უკვე გადაწყვეტილი, ანუ ვინ იქნება პრეზიდენტი, ხო? ეს კი არ არის უკვე საინტერესო და აქტუალური, არამედ ის ვინ გავა მეორე ადგილზე, იმიტომ რომ სწორედ მეორე ადგილზე გასული ძალის გარშემო მოხდება სტრუქტურირება ახალი პოლიტიკური სივრცის და მეორეს მხრივ თუ მეორე ადგილზე გასული ძალა იქნება უფრო პრორუსული, იგივე დასავლურ, პროდასავლური ელექტორატი იგრძნობს რეალურ საფრთხეს ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილების და ასევე მოხდება გარკვეული ორგანიზება. თქვენ ფიქრობთ, რომ მეორე ადგილზე გასული შეიძლება სულაც არ იყოს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი? Არა, მე გამოვრიცხავ, რომ მეორე ადგილზე გავა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. Არა, გამორიცხულია. მე როგორც მოგახსენეთ, თუ რაღაც ივანიშვილის წონის ფიგურა არ გამოჩნდა საპრეზიდენტო არჩევნებზე და არ ამგონი რომ გამოჩნდეს და თუ სალომე ზურაბიშვილმა მონაწილეობა ვერ მიიღო საპრეზიდენტო არჩევნებში, ასეთ შემთხვევაში ალბათ ნინო ბურჯანაძე დაიკავებს მეორე ადგილს. გასაგებია, ჩვენი საუბარი დასასრულს უახლოვდება და ჩვენ შევთანხმდით, რომ ვისაუბრებით კოსოვოს საკითხზე, პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე, რომელიც მან უცხოურ მედიასთან გააკეთა. ანუ მე მინდა ციტატა მოვიყვანო ჩვენი რადიო მსმენელისთვის, როდესაც სერბეთზე და კოსოვოზე საუბრობდა. მათ მიერ მიღწეული შეთანხმება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სოფლიო იცვლება და ადამიანები, რომლებსაც წარსულში არც თუ წარმატებული ურთიერთობა ჰქონდათ, ახლა საერთო ენაზე საუბრობენ და როგორღაც მოახერხეს მიეღწიათ
შეთანხმებისთვის, ასე რომ ჩვენ ყველაფერი უნდა ვიყოთ ჩვენს მეფთან, რუსებთან, აფხაზებთან და რა თქმა უნდა რუსებთან ურთიერთობის დასალაგებლად განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. რას ნიშნავს გამბატონ ხათუნა თქვენი აზრით ეს კომენტარი? Რამდენად მიესადაგება საერთოდ მუდმივად იმაზეა საუბარებს საერთოდ არ მიესადაგება კოსოვოს მაგალითი იმას რაც აფხაზებთან და რუსებთან დაკავშირებით ხდებოდა ამ წლების განმავლობაში საქართველოში. რატომ აკეთებს თქვენი შეფასებით პრემიერ-მინისტრის მსგავს განცხადებას? Ძალიან მრავალშრიანი კითხვა. Იმიტომ რომ მე არა მაქვს ერთი პასუხი, მაქვს ვერც რამდენიმე ვერსია. Ну ту мезогадат фикроб რომ პრემიერი ну არის მოარული აზრი რომ პრემიერს რაღაცები ეშლება რადგან თვით შემდეგ თვითონ აკეთებს რაღაცების კორექტირებას და თვითონ ამბობს რა ეს შემეშალა და ეს მე ვფიქრობ რომ პრემიერს არც არაფერი არ ეშლება პრემიერი აი ესეთი განცხადებებით ზოგჯერ შოკის მომგვრელი განცხადებებით უბრალოდ დაკეთებს ზონდირებას საზოგადოებრივი აზრის ნიადაგს ინჯავს საზოგადოებაში როგორც ქვეყნის შიგნით ასევე ქვეყნის გარეთ რა რეაქცია მოყვება ამ მის ამათოიმ აი ესეთ ამ ნიადაგის მოსინჯვიდან იყო თქვა თომთან დაკავშირებული განცხადებაც რომ არაადეკვატურად მოიქცა საქართველოს ხელისუფლება რო ჯერ არ იყო შემოსული რუსული არმია და მაშინ დაიწყო სამხედრო მოქმედება მე ფიქრობ რომ ასე იყო კი ყველა ის განცხადება რომელიც აჟიოტაჟის იწვევს პრემიერის ყველა ის განცხადება მე ფიქრობ რომ ყველა თუ არ უმრავლესობა მაინც სწორედ ნიადაგის მოსინჯვას ემსახურება და ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ევროპაში ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა სხვა თემა, მაგრამ ევროპაში მაინც არის სერიოზული ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ ანალოგიების მოძებნას იგივე კოსოვოს, სერბეთისა და საქართველოს ოსეთ აფხაზეთის ურთიერთობებს შორის და შეიძლება გარკვეულწილად პრემიერმა მოთხოვა ეს მოდელი. მეორე ვერსია უცებად მინდა თქვა, არის ის რომ ის უბრალოდ ვერ ფლობს რეალურად ზუსტ ინფორმაციას, რა განსხვავება სერბეთ-კოსოვოს ურთიერთობას, თქვა რა შინაარსი დევს სერბეთისა და კოსოვოს ურთიერთობაში და რამდენად დამღუპველია ამისი გადმოტანა და აფიშირება და აფრიალება ამ ხელათ არამდებობის პირის მიერ, პრემიერ-მინისტრის მიერ. და თუ ეს ასეა, ну машин ახლა ამას კომენტარიც არ ჭირდება, მაშინ ელემენტარულად წინასწარ უნდა ან თავი უნდა შეიკავოს მსგავს საკითხებზე კომენტარისგან პრემიერ-მინისტრმა, იმიტომ რომ ხვალდაზე ეს მართლა ძალიან ძიმედ დაგვიჭდება და ცუდად შემოგვიტრიალდება იგივე საერთაშორისო არენაზე, ან მაშინ ცოტა უფრო ღრმად უნდა ჩახედოს საკითხს, მაგრამ ეს ვერსია, ეს მეორე ვერსია თქვენ ნაკლებს არ წმუნოთ მიგაჩნიათ. არ ვიცი, შეიძლება ორივე ვერსია იყოს, ასე ვთქვათ, ორივე ვერსიას აქვს არსებობის უფლება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში სტუმრობისთვის. პოლიტიკის ექსპერტი ხათუნა ლაგაზიძე იყო ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი. გადაცემის მეორე ნაწილში განათლების საკითხებზე ვისაუბრებთ. ციგნიერების საერთაშორისო კვლევას განვიხილავთ. ია კუტალაძე გამოცდების ეროვნული ცენტრის საგნობრივი და კვლევის დეპარტამენტის უფროსი იქნება ჩვენი სტუმარი. რამდენიმე წუთში ქაბატონ ხათუნას კი დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. საქართველოს და მსოფლიო, ევროკავშირი და შეერთებული შტატები, კავკასია და საქართველოს მეზობლები. ჩვენი რეგიონის პრობლემატიკა და კონფლიქტები. საქართველოს საგარეო პოლიტიკა, ანალიზი და კომპეტენტური სტუმრები. ჩვენი თანამემამულეები საქართველოს ფარგლებს გარეთ და დიასპორის საკითხები. ვახო სანაიას გადაცემა საქართველოს და მსოფლიო. საღამო მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა საქართველოს და მსოფლიო. მე ამ გადაცემის წამყვანი ვახო სანაია ვარ და გადაცემის ამ ბლოკში ვისაუბრებთ განათლების საკითხებზე. ჩვენი სტუმარია ია კუტალაძე, გამოცდების ეროვნული ცენტრის საგნობრივი და კვლევის დეპარტამენტის უფროსი. მოგესალმებით. დიდი მოგესალმებით. გადაცემაში სტუმრობისთვის ჩვენ მე მინდა დავიწყოთ საუბარი ზეგნიერების საერთაშორისო კვლევაზე. მოდით გავაცნოთ ჩვენს რადიო მსმენელს. რამდენად ძიმეა ეს შედეგები, რომელიც არსებობს ამ კვლევის მიხედვით საქართველოში? პირველ რიგში 20 სიტყვას თავად კვლევაზე ვიტყვი. წიგნიერების საერთაშორისო კვლევა ფოკუსირებულია 9-10 წლის მოზარდების კითხვის უნარის შეფასებაზე და იმ ფაქტორების კვლევაზე, რომელიც გავლენას ახდენს მასწავლეთა კითხვის უნარის განვითარებაზე და ზოგადად წიგნიერებაზე. ეს არის ფართომასშტაბიანი კროსკულტურული კვლევა, რომელშიც მსოფლიოს 55 ქვეყანა მონაწილეობს. სოფლიოს თითქმის ყველა კონტინენტიდან კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ის გარკვეული პერიოდულობით ტარდება და საგანმანათლებლო სისტემაში არსებული ასე ვთქვათ ცვლილებების თუ ვითარების მონიტორინგის საშუალებას იძლევა.
მნიშვნელოვანია თავისთავად იმითაც, რომ ისაფასებს კითხვის უნარს. კითხვის უნარი კი არის საბაზო უნარი, არა? ბავშვი ჯერ სწავლობს კითხვას და შემდეგ კითხულობს იმისთვის, რომ ისწავლოს. 9-10 წელიც არის კრიტიკული ასაკი, როდესაც ბავშვი უკვე კითხვის ტექნიკას დაუფლებული უნდა იყოს, ის თავისუფლად უნდა კითხულობდეს, იაზრებდეს ტექსტს, შეეძლოს ტექსში მიზეზშედეგობრივი კავშირების დაჭერა, დასკვნის გამოტანა, განზოგადება და ასე შემდეგ, ხო? ბუნებრივია საუბარია ასაკისთვის შესაბამის ტექსტებზე. კვლევა თავისთავად ზოგადად ამ ტიპის საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები მნიშვნელოვანია იმდენადაც, რამდენადაც ის დიაგნოსტიკური ხასიათის კვლევებია, ანუ პრობლემების იდენტიფიკაციის საშუალებას იძლევა და ამასთან შედარების, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომ შეგვიძლია საკუთარი განათლების სისტემა და შედეგი გლობალურ კონტექსში დაინახო საქართველო, ხო? თვალსაზრისით ეს ეს შედეგი, ну, პირველ რიგში ვთქვათ, რომ ჩვენ პირველად მონაწილეობა მივიღეთ 2006 წელს ამ კვლევაში. შედარებით იმისთვის, რომ ან შედეგებზე ვისაუბროთ, მხოლოდ 2-3 სიტყვით ვიტყვი, რომ საერთაშორისო სტანდარტული სკალა არსებობს, სადაც საშუალო მაჩვენებელი არის 500. პირველ 2006 წლის კვლევაში ჩვენი საშუალო მაჩვენებელი იყო 471, ანუ ქართველი ბავშვების მიღწევები იყო 471 ქულით აისახება, რაც სტატისტიკურად არსებითად უფრო დაბალი იყო ვიდრე საშუალო მაჩვენებელი, ხო? რაც შეეხება 2011 წლის კვლევას, როცა უკვე მეორეჯერ მივიღეთ ამ კვლევაში მონაწილეობა, აქ შედეგი 17 ერთეულით არის გაუმჯობესებული, ანუ გამოკვეთილია გაუმჯობესება, ხო, მაგრამ ეს არ არის არსებითი, იმიტომ რომ კვლავ საერთაშორისო საშუალოზე დაბალი მაჩვენებელი გვაქვს. გარდა ამისა, ეს არის ახლა რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის ფაქტიურად მოსწავლეთა მიღწევების მიხედვით შედგენილი რეიტინგული სია, ხო? ესე თუ შევხედავთ გლობალურ კონტექსში, ნუ სიას ლიდერებს ვთქვათ ისეთი ქვეყნები, როგორიც არის რუსეთის ფედერაცია, ჰონგ-კონგი, სინგაპური და ასე შემდეგ. არის აი მაგალითად ახლა საქართველოს ქვემოთ ამ სიაში, ვთქვათ მალტა, რომელიც არის ნამდვილად განვითარებული სახელმწიფო, აზერბაიჯანი, რომელსაც ბევრად მეტი ფული აქვს ვიდრე საქართველოს, ხო? ირანის ისლამური რესპუბლიკა, საუდის არაბეთი, რომელიც საუდის არაბეთი და ასე შემდეგ, აი ეს მაგალითები ახლა რაც თქვენ მოიყვანეთ, ეს აჩვენებს იმას, რომ მხოლოდ ასე ვთქვათ, ინვესტიცია განათლების სისტემაში, ვთქვათ, ფინანსური შესაძლებლობები არ არის ერთადერთი პრედიქტორი, რომელიც განსაზღვრავს თქვათ, რამდენად წარმატებული იქნება განათლების სისტემა, ხო? აქ ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, პრიორიტეტების ზუსტად განსაზღვრა, საჭიროებების ანალიზი, ანუ რა პრობლემები აქვს სისტემას, რომ ისწვლილებები ან პროექტები, რომელიც სისტემაში ხორციელდება, რეალურ საჭიროებებს პასუხობდეს. ანუ ამ თვალსაზრისითაც ეს კვლევები არის ძალიან მნიშვნელოვანი. როცა ვამბობთ, რომ არის კვლევა, არის დიაგნოსტიკური კვლევა, მე ვგულისხმობ, რომ კვლევა ტარდება უკვე მესამე ციკლია ჩატარდა და ძალიან ბევრმა ქვეყანამ ძალიან ეფექტურად გამოიყენა ამ კვლევის შედეგები, გაანალიზა ძალიან ეფექტურად, კომპლექსურად და შეიმუშავა ისეთი სტრატეგია. აი, 2006-2011 წელს შორის. მაგალითად 2011-2006-იც რო ავიღოთ ჰონგ-კონგი, რომელსაც ძალიან ეს სამეთყველო გარემო ძალიან რთული აქვს, იმიტომ რომ ბევრ ენაზე საუბრობენ. საკმაოდ მოგძალებული შედეგი ჰქონდა 2001 წლის კვლევაში, მაგრამ 2006 წლის კვლევაში რეიტინგული სიის სათავეში იყო, იმიტომ რომ კომპლექსურად ძალიან ბევრი მიმართულებით განახორციელეს ეს, ასე ვთქვათ, ახალი პროექტები, ცვლილებები, სტრუქტურული ცვლილებები განათლების სისტემაში, წიგნიერებასთან დაკავშირებული საზოგადოებრივი ჩართულობის ხარისხი გაიზარდა ძალიან და ძალიან მნიშვნელოვანია. აი რა მაინტერესებს, ვთქვათ, საუბრობ 9-10 წლის ბავშვებზე, ჩვენ ამბობთ, რომ ეს არის ის კრიტიკული ასაკი, როდესაც ბევრი რაღაცის შედეგის დანახვა შეიძლება, ხო? რა არის ის სტანდარტები, რომლის მიხედვითაც ეს შეფასებები კეთდება? აი 9-10 წლის ბავშვის უნარები და შესაძლებლობები რის მიხედვით ფასდება? ეს სტანდარტი ერთიანია, შემუშავნო ამისთვის სპეციალური ორგანიზაციები არსებობენ, რომლებიც იმუშავებენ, თქვათ, ასაკობრივ ჭრილში რა უნდა შეეძლოს 9-10 წლის ბავშვს, ხო? მაგალითად უნდა შეეძლოს ექსპლიციტურად ცხადად მოცემული ინფორმაციის ამოკრება, როდესაც ის ტექსტს კითხულობს, თუ წერია, რომ რაღაცა მოვლენა მოხდა ამ და ამ დროს, როცა კითხვას დაუსვათ, მან უნდა გიპასუხოთ. ეს არის ყველაზე მარტივი შინაარსის გამოტანა. რა თქმა უნდა, ეს არის გაგება, ანუ გააზრება, წაკითხულის გააზრება. გარდა ამისა, უნდა შეეძლოს მიზეზშედეგობრივი კავშირების ამოცნობა, ასე ვთქვათ, მისი ასაკობრივი ჯგუფისთვის შესაბამის ტექსტში. შეიძლება ცოტა ზედაპირულად ვამბობ, მაგრამ მაგალითად აი რაღაც ტექსტს უდებთ ბავშვს,
Hongkongeli bavshi upro kargat igebs, anu, amas ეს ყველაფერი ვიდრე ქართველი. Tu გავითვალისწინებთ იმას, რომ შედარებითი კვლევა ყველა მონაწილე ქვეყანაში, ეს 9 წლის მოზარდები იღებენ აბსოლუტურად იდენტურ ტესტებს. Anu, ერთი ეგივე ტექსტებს კითხულობენ, ერთი ეგივე კითხვებს პასუხობენ. Ეს ტექსტები ორ ნაწილად არის დაყოფილი, არის მხატვრული ტექსტები და არის საინფორმაციო ტექსტები. Ეს არის უნივერსალური ტექსტები. Რა თქმა უნდა, ადაპტირებულია, ეს არის ბოსტონის კოლეჯის მიერ ზოგადად თქვათ, რომ საგანმანათლებლო მიღწევების ასოციაცია წარმართავს ამ კვლევებს. Თელ სოფლიოში ეს არის ძალიან ცნობილი ესეთი ორგანიზაცია საგანმანათლებლო სივრცეში, რომელსაც ძალიან ბევრი კონტრაქტორი ორგანიზაცია ყავს და თვითონ ინსტრუმენტებზე ბოსტონის კოლეჯი მუშაობს. Ну, უმაღლესი რანგის ექსპერტები ამ სფეროში, შემდეგ ადაპტირდება ყველა მონაწილე ქვეყანაში ეს ტექსტები, ისე რომ ბავშვისთვის გასაგებენაზე ეწეროს ყველაფერი, დანარჩენი ყველაფერი ადმინისტრირება და ასე შემდეგ არის იდენტური, ანუ ყველაფერი იდენტურია იმისთვის, რომ ეს შედარებითი ანალიზი გაკეთდეს. Რაც შეეხება საინფორმაციო, მე ვსაუბრობდი საინფორმაციო და ლიტერატურული ტექსტების შეფასებაზე, ზოგადად რა დანიშნულება აქვს კითხვას, ერთი დანიშნულება არის სიამოვნება ლიტერატურული გამოცდილების მიღება და მეორე ინფორმაციის მიიღება, ხო? ეს ინფორმაციის მიიღება ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია სწავლებისთვის, არა? ამიტომ რომ სწავლების მომდენო საფეხურზე ბავშვი იღებს ინფორმაციას სხვადასხვა სფეროში, საბუნებისმეტყველო სფეროში და ასე შემდეგ. ამიტომაც ვამბობთ ხოლმე, რომ ეს კითხვა ზოგადად არის ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო უნარი, ამიტომ რომ თუ ამ 9-10 წლის ასაკში ეს კითხვის ტექნიკას ბავშვი არ არის დაუფლებული, მას სწავლების მომდენო საფეხურზე უკვე ძალიან სერიოზული პრობლემები ექნება, უკვე სხვა საგნების ათვისებაში. ამიტომაც განსაკუთრებული ყურადღება, აი პოლიტიკური მნიშვნელობა ენიჭება ყველა მონაწილე ქვეყანაში იმ შედეგებს, რომელსაც ბავშვები აჩვენებენ და თან ეს დაწყებითი საფეხური ზოგადად ვთქვათ, რომ არის საძირკველი საერთოდ საშუალო განათლების სისტემის, ხო, იქ თუ პრობლემა არსებობს, ამ პრობლემების ასე ვთქვათ გამოსწორება ბევრად უფრო რთულია უკვე სწავლების ვთქვათ საბაზო საფეხურზე და ასე შემდეგ. ქართული ბავშვები სხვა შორის ლიტერატურულ ტექსტებს უფრო კარგად კითხულობენ და იგებენ, ვიდრე საინფორმაციო ტექსტებს, რაც ასევე პრობლემაა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. Ამის არის არსებობ, აი გასწრები ხო იდეა. Ასე კი, როგორ არა არსებობს, მაგალითად სახელმძღვანელოებიც რო ავიღოთ, ჩვენი სახელმძღვანელოები, რომელთაც სწავლობენ ბავშვები, უფრო მეტად დატვირთულია ასეთი ლიტერატურული ხასიათის ტექსტებით, ვიდრე საინფორმაციო ტექსტებით. Სხვა ქვეყნებში სასწავლო გეგმაშიც ბალანსი საინფორმაციო და ასე ვთქვათ ლიტერატურულ ტექსტებს შორის ეს მოთხოვნა, ეს სტანდარტი არსებობს. გამართლებულია ვთქვათ ეს მხატვრული ტექსტების ზოგადად მოჭარბება სახელმძღვანელოებში, ვიდრე ვთქვათ საინფორმაციო, რომელი უფრო ჭირდება ბავშვს, რომელი უნარი. ორივე ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ ბალანსის დაცვა ძალიან მნიშვნელოვანი. არ უნდა მოხდეს მხოლოდ ლიტერატურული ტექსტების ხარჯზე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი საინფორმაციო ტექსტებთან კატეგორიაში. აი, გამოთქვა 2006-ში, როდესაც ვთქვათ ამ კვლევის შედეგი მივიღეთ და ნუ ეს დასკვნაში ეს ყველაფერი იყო, ხო, რომ 2000 სახელმძღვანელოებში რაიმე ნაბიჯები გადაიდგა იმისთვის, რომ 2015 წლამდე რომ თქვა ეს ბალანსი რაღაცნაირად ყოფილიყო აღდგენილი. კი ბატონო, ეხავე ვიტყვი. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ამ კვლევებს, ამ საერთაშორისო კვლევებს, არამხოლოდ წიგნიერების კვლევაში მონაწილეობს საქართველო, არამედ ძალიან მნიშვნელოვან რამდენიმე სხვა საერთაშორისო კვლევაში გამოცდების ეროვნული ცენტრი უძღვება საქართველოში. როგორც კი პირველი კვლევა ჩატარდა, ჩვენ მოვამზადეთ ძალიან დეტალური ნაციონალური ანგარიში ამ კვლევის შედეგების შესახებ თავისი რეკომენდაციებით. მე შემიძლია ვთქვა სახელმძღვანელობთან დაკავშირებით, რომ ნამდვილად შეიქმნა რამდენიმე, ერთი ყოველ შემთხვევაში მე ნამდვილად ვიცი, სახელმძღვანელო, რომელიც ამ რეკომენდაციებს ძალიან ეფექტურად და კარგად იზიარებს. ეს ადამიანი ავტორი თავად იყო ამ კვლევის მონაწილე, ძალიან კარგად იცნობდა იმ სტანდარტებს, ამ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელსაც ეფუძნება ეს კვლევა და ვფიქრობ, რომ საკმაოდ ეფექტური სახელმძღვანელო გამოვიდა. თუმცა სახელმძღვანელოც არ არის მხოლოდ ერთი ფაქტორი, რომელიც შეიძლება ამას განაპირობებდეს, იმიტომ რომ თვითონ სწავლების სტრატეგიები, იცით რა, თანამედროვე ტექნიკები არსებობს უამრავი, როგორ უნდა ასწავლო ბავშვს კითხვა, როგორ უნდა ასწავლო გაგება, გააზრება, დასკვნის გამოტანა და ასე შემდეგ. აი 2006 წლის კვლევიდან უკვე ჩანდა, რომ მასწავლებლები, ანუ იმ 9-10 წლის მოზარდების მასწავლებლები, რომლებიც ნუ რეალურ პრაქტიკას ეწეოდნენ მასწავლებლად მოსამზადებელ პროგრამებში, ანუ როდესაც ისინი უმაღლეს სასწავლებლებში სწავლობდნენ, ფაქტიურად არ ჰქონდათ ეს კურსი გავლილი, როგორ ასწავლონ კითხვა. ამ დროს, როცა დაწყებითი კლასების მასწავლებელი ხდები, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს, იცოდე როგორ ასწავლო კითხვა. მნიშვნელოვან რაღაცაზე გადავედით. ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, თქვა, დავყავით იქ საინფორმაციო მხატვრული ამ შემდეგ ტექსტები, ხო? აი მასწავლებლები ახსენეთ. მოდით ვისაუბროთ სიღრმისეულად აი ამ მიზეზებზე, ვთქვათ, რატო გვაქვს ეს შედეგი. აი პირველი, ვთქვათ, მასწავლებლები. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, საკვანძო შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ნუ ეხა
მასწავლებლის კომპეტენცია, მოტივაცია, მისი პროფესიული უნარები არსებითად აისახება მასწავლის მიღწევებზე, იმიტომ რომ მასწავლებელმა უნდა პირველ რიგში უნდა დააინტერესოს, ხო, საგნის მიმართ ინტერესი აღუძრას. ამ შემთხვევაში კითხვის მიმართ. ჩვენ როცა ვსაუბრობ წიგნიერებაზე, წიგნიერება არ არის მხოლოდ კითხვის უნარის განვითარება. წიგნიერება ნიშნავს კითხვის უნარის განვითარების კითხვის უნარსაც და კითხვისადმი დამოკიდებულებასაც. ანუ რამდენად პოზიტიური დამოკიდებულება ბავშვს კითხვისადმი, რამდენად ხშირად კითხულობს, რამდენად ხშირად კითხულობს სიამოვნებისთვის და ასე შემდეგ. ეს ერთობლივად როცა წიგნიერებაზე ჩვენ საუბრობთ, ეს ორი კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანია. თუ არა, მაგრამ აი ხშირად გამიგონია ხოლმე, რომ აი საქართველოში წერა კითხვა ყველა მიცის და სხვა ქვეყანაში ეს არის. ანუ წერა კითხვა შეიძლება ითქვას სხვანაირადაც არის გაგებული. აი 33-100 თუ ვიცი, ეს არ ნიშნავს კითხვას. აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ პირველად როცა ეს ამ კვლევის შედეგებს ვაქვეყნებდით, ბევრი იყო ესეთი შეფასება, რომ აი რაღაც წერა კითხვის უცოდინარი ბავშვი ან პირიქით რაღაც სხვა სხვადასხვა კონტექსში განიხილავდნენ ხოლმე, თავისუფალ ინტერპრეტაციებს აკეთებდნენ განსაკუთრებით ჟურნალისტები. აქ რა თქმა უნდა არ არის საუბარი მექანიკურ კითხვაზე, შეიძლება ბავშვი გადმით სწრაფად კითხულობდეს და ასე შემდეგ. აქ საუბარია ყველაზე საბაზო და საკვანძო უნარზე, ანუ ამ წაკითხულის გააზრებაზე, გაგებაზე, არა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და აქ მასწავლებლის კვალიფიკაციას აქვს არსებითი მნიშვნელობა და გადამწყვეტი მნიშვნელობა. სხვა შორის, როცა ფაქტორებზე ვსაუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია სკოლამდელი პერიოდის და განსაკუთრებით ოჯახის ჩართულობა მოსწავლის მომზადებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. თუ შეიძლება 20 სიტყვით ვიტყვი, რომ რახან ჩვენ საუბრობთ არ მხოლოდ მოსწავლეთა ტესტირებაზე, არამედ რეალურად კვლევაზე და დიაგნოსტიკური ხასიათის კვლევაზე, მინდა მსმენელმაც ძალიან კაფეოდ გაიგოს, რომ ამ კვლევის დიზაინი ამდაგვარია. გარდა იმისა, რომ ბავშვი ტესტ ავსებს, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაღაც გარკვეულ კითხვებს პასუხობს მას შემდეგ, რაც მხატვრულ ან საინფორმაციო ტექსტს კითხულობს, ის პარალელურად იღებს დამატებით კითხვას. მოსწავლის კითხვარი ქვია, სადაც კითხვებია იმის თაობაზე, თუ რამდენად ხშირად კითხულობს, აქვს თუ არა საბავშვო ბიბლიოთეკას სახში და ასე შემდეგ. გარდა ამისა, მისი მშობელი, ანუ კვლევაში ჩართული ბავშვის მშობელიც ავსებს მშობლის კითხვარს, საიდანაც ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას ოჯახის საგანმანათლებლო რესურსის შესახებ. კვლევაში ჩართული ბავშვის მასწავლებელიც და დირექტორიც ავსებს კითხვარს და აი ესეთი კომპლექსურად ამ ინფორმაციის შეგროვება გვაძლევს საშუალებას შემდეგ ინტერპრეტაცია გავაკეთოთ, რატომ არის თქვათ კონკრეტული ბავშვის ან კონკრეტული ჯგუფის შედეგი უკეთესი ან უარესი, ანუ რა არის ის ფაქტორები, რომელიც ხელს უწყობს მოსწავლეთა წიგნიერების განვითარებას ან პირიქით რაღაც თვალსაზრისით აფერხებს. აი მაგალითად ეს კვლევა აჩვენებს და ძალიან მნიშვნელოვანია ოდნავ სკოლას რო გავცდეთ და დავიწყოთ იქედან, ეს საიდანაც იწყება რეალურად კითხვის სწავლება, იმიტომ რომ კითხვის პირველი მასწავლებელი მაინც არის მშობელი, ხო, როდესაც პატარა ბავშვი გეკითხება ის რა არის აქ, რა წერია, როდესაც მშობელი უკითხავს ბავშვს, ზღაპარს, ესაუბრება წაკითხულზე და ასე შემდეგ. აი აქ ყალიბდება, ანუ რისი თქმა მინდა, რომ ოჯახი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ჯერ კიდევ სკოლამდე. და ეს კვლევა აჩვენებს, რომ იმ ბავშვებს, რომელთაც ოჯახში ამდაგვარი საგანმანათლებლო მხარდაჭერა ჰქონდათ, ანუ უკითხავდნენ, ესაუბრებოდნენ წაკითხულზე, ვთქვათ, რესურსების ხელმისაწვდომობაც უფრო მაღალი იყო, ვთქვათ, ბევრი საბავშვო წიგნი და ასე შემდეგ, და ეს ანუ უყურებს ბავშვი, რომ მშობელი ინტერესით რაღაცას კითხულობს, ეს რაღაც დამოკიდებულებებს. მშობელი მოდელია ბავშვისთვის, ანუ ბევრ რამეს ის იღებს მშობლისგან, ხო? აი იმ ბავშვებს, რომელთაც ამგვარი მხარდაჭერა ჰქონდათ, სასტარტო პოზიცია აქვთ გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე იმ ბავშვებს, რომელთაც რაღაც ფაქტორების გამო, თუნდაც იმიტომ, რომ მშობლები ძალიან დაკავებულები არიან და არ აქვს ამის დრო, ან რა ვიცი, ხ მილიონერ არ შეიძლება. აი სად არის თავარი პრობლემა? ეხლა სკოლამდელი მშობლები ვთქვით, თქო სკოლამდელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იცით რატო? იმიტომ რომ მე როცა შევამოწმეთ აი 9-10 წლის მოზარდების შედეგი, იმ მოსწავლეებს, რომელთაც მხარდაჭერა ჰქონდათ ოჯახში ამდაგვარი, გაცილებით უკეთესი შედეგი აჩვენეს, ვიდრე ახლობით ეს თრიალი გამოდის. ეხლა ეს არის რის თქმა მინდა, იცით, სტატისტიკურად არსებითი განსხვავება შედეგებს შორის. ეხლა მე ზეპირად აქ იმდენი ესენია რა ქვია მონაცემები სტატისტიკური, რომ რაღაც რო არ შემიშალოს ზეპირად ვერ ვიტყვი, მაგრამ გეუბნებით, რომ არსებითად, სტატისტიკურად არსებითად უკეთესი შედეგი აქვთ იმ ბავშვებს, რომელთა მშობლებიც ჩართულები არიან ბავშვის განათლების პროცესში. გასაგები, ანუ შეკითხვა რაში მდგომარეობს, რომ აი თქვით რაღაც კომპონენტები, თქვით მშობლები, ახსენეთ მასწავლებლები და ასე. საბოლოოდ აი ციფრს რო უყურებთ, საშუალოზე ქვემოთ არის საქართველო, ხო? ანუ სუსტი რგოლი არის ამ ყველაფერში, რაც ჩამოვთვალეთ, მასწავლებლებშიც, მშობლებშიც.
ბევრი იცით რა არის ეს არ არის ძალიან კომპლექსურია კვლევა და ძალიან ბევრია იმ ცვლადების რაოდენობა რომელიც შეიძლება ახდენდეს გავლენას მოსწავლეთა მიღწევებზე დაწყებული განათლების სისტემის დაფინანსებით ანუ რა ინვესტიცია მიდის განათლების სისტემაში თქვენ თუ რეიტინგულ სიას გადახედავთ აი მონაწილე ქვეყნების რეიტინგულ სიას რეიტინგული სიის სათავეში ხვდებიან ის ქვეყნები რომლებიც ბევრს ხარჯავენ განათლებაზე. Ესე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, თუმცა თუ ესე შეხედავთ, როგორც ცალკე ფაქტორის პრედიქტორი ვერაფრით ვერ იქნება, ანუ ამ მხოლოდ ამ ფინანსებით ვერ ვიწინასწარმეტყველებთ განათლების სისტემის წარმატებულობას. ხო, საუბრობთ მაგალითად აზერბაიჯანს ან ირანს, კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ ყველა ევროპულ ქვეყანას, ყველა მონაწილე ევროპულ ქვეყანას აქვს საერთაშორისო საშუალოზე მაღალი მაჩვენებელი. Ანუ კომპლექსურად ბევრი ფაქტორი ერთად მოქმედებს. რა თქმა უნდა, დაფინანსება, კარგად ორგანიზებული სასწავლო გეგმა, მასწავლებელთა კვალიფიკაცია და ამაზე აქცენტი. აი მაგალითად შვეიცარია, სინგაპური არის წარმატებული, ნუ ბევრ საერთაშორისო კვლევაში, მათ შორის მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო საგნების სწავლისა და სწავლების კვლევაში. იმისთვის, რომ ამ ქვეყნებში აბიტურიენტმა განაცხადი გააკეთოს მასწავლებელთა განათლების პროგრამაზე, ანუ მოინდომოს მასწავლებლობა და ჩააბაროს, ხო, ამისთვის ხარისხის რეგულაცია საწყის ეტაპზე ხდება, ანუ მას უნდა ქონდეს ასეთ აბიტურიენტს სასკოლო ნიშნებში მიხედვით შედგენილ რეიტინგული სიაში პირველ 30%-ში უნდა ხვდებოდეს, ანუ საუკეთესო მოსწავლე უნდა იყოს ჯერ კიდევ იმისთვის, რომ განაცხადი გააკეთოს. მერე უამრავი მხარდა, ანუ განსაკუთრებული აქცენტი კეთდება მასწავლებელთა მოსამზადებელ პროგრამებზე. მაშინ როდესაც ჩვენთან ეს სფერო ძალიან ცუდად რეგულირებულია იმ თვალსაზრისით, რომ ჯერთი სოციალურად სტატუსი პედაგოგის ძალიან დაბალია, ნაკლებად მიმზიდველია, ნაკლებად პრესტიჟულია და პირიქით აი ყველაზე დაბალი რეიტინგის მქონე მოსწავლეები ხდებიან ამ აი ამ ამ რეიტინგში აწევა და ნუ ეს არ არის თვითმიზანი, თვითმიზანი არის ის, რომ რა თქმა უნდა, გეთანხმებით, აბსოლუტურად სიგნალების დონე უფრო მაღალი იყოს, ხო? რა უნდა გაკეთდეს ამისთვის? ამაზე მინდა ვისაუბროთ ოღონდ რეკლამის შემდეგ. ახლა სარეკლამო ჭრა გვაქვს და დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. საქართველოს და მსოფლიო ვახოსანაიასთან ერთად. გადაცემა საქართველოს და მსოფლიო კლავ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. მე ვახო სანაია ვარ. დღეს ვსაუბრობთ ამ ბლოკში გადაცემის წიგნიერების საერთაშორისო კვლევაზე. ჩვენი სტუმარია ია კუტალაძე, გამოცდების ეროვნული ცენტრის საგნობრივი და კვლევის დეპარტამენტის უფროსი. ქალბატონო ია, ვისაუბრეთ თქვათ იმ მიზეზებზე პირველ ნაწილში, რის გამოც საქართველოს არც თუ ისე სახარბიელო ადგილი აქვს კვლევის შედეგებში და ჩამონათვალში ქვეყნების. აქედან ბუნებრივია ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი და ეს კვლევებიც იმიტომ ტარდება, რომ რაღაც რეკომენდაციები იქნას გათვალისწინებული. მოდით ახლა ვილაპარაკოთ იმაზე, რა უნდა გაკეთდეს, რომ საქართველოს წინ წაიწიოს არა მარტო ამ კვლევაში, არამედ ზოგადად წიგნიერებაში. პირველ რიგში მე ვიტყოდი, რომ პრობლემა, რომელიც იკვეთება წიგნიერების საერთაშორისო კვლევის შედეგებიდან და არ მხოლოდ ამ კვლევის შედეგებიდან, ეს არის განათლების თანაბარი ხელმისაწვდომობის პრობლემა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად პრობლემა, რაც გულისხმობთ განმარტავ. თუ ჩვენ მოსწავლეთა შედეგებს შევადარებთ სკოლის ადგილმდებარეობის მიხედვით, მაგალითად სოფლისა და ქალაქის სკოლის მოსწავლეთა მიღწევებს, ნახავთ, რომ სხვაობა ძალიან დიდია. ქალაქის მოსწავლეთა მიღწევები გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე სოფლის სკოლის მიღწევები. თუ ჩვენ კერძო და საჯარო სკოლებს შევადარებთ, ნახავთ, რომ კიდევ უფრო დრამატულია სხვაობა. კერძო სკოლაში მოსწავლეთა მიღწევები გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე სოფელში. რაც იმას ნიშნავს, რომ ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობა, რომელშიც შედის კვალიფიციური პედაგოგი, სასკოლო რესურსები და ასე შემდეგ, ამის პრობლემა არსებობს მაგალითად უფრო მეტად სოფლის სკოლაში, ვიდრე ქალაქის სკოლაში. სახელმწიფო უფრო მეტად ფოკუსირებული გააკეთოს. მე მოვიყვან მხოლოდ ერთ მაგალითს, მაგალითად რუსეთის ფედერაციის მაგალითს, რომელსაც 2001 წლის კვლევაში, ნუ ესეთი საკმაოდ მოგძალებული შედეგი ჰქონდა და როდესაც დეტალურად გაანალიზეს შიდა შედეგები, ნახეს, რომ სოფლის სკოლებში მოსწავლეთა მიღწევები იყო ძალიან დაბალი. და მსოფლიო ბანკის მხარდაჭერი ძალიან დიდი პროექტი განახორციელეს, რომელიც ფოკუსირებული იყო სწორედ სოფლის სკოლების შესაბამისი რესურსებით აღჭურვაზე დაწყებული ბიბლიოთეკიდან მასწავლებელთა კვალიფიკაციის ასამაღლებელი აქტივობებით.
2006 წელს, როცა ჩვენთან საქართველოში ეს კვლევა ჩატარდა, იგივე ტენდენცია იყო გამოვლენილი სოფლისა და ქალაქის სკოლებს შორის და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო სწორედ სოფლის სკოლების მხარდაჭერა. Თუმცა ამ პერიოდში 2011 წლამდე ასეთი ფოკუსირებული პროექტი სწორედ სოფლის სკოლებისთვის, სოფლის სკოლების ბიბლიოთეკები და ასე შემდეგ, ამდაგვარი რაღაც მიზანმიმართული პროექტი არ განხორციელებულა, მაგრამ მაგალითად განხორციელდა ეგრეთ წოდებული უსაფრთხო სკოლის პროექტი, რომელზე ძალიან დიდი თანხა დაიხარჯა, როგორც ეს კვლევა აჩვენებს. საქართველოს ჰქონდა ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი სკოლის უსაფრთხოების ინდექსის თვალსაზრისით, ამ ტიპის ინფორმაციის შეგროვებაც ხდება. Და მიუხედავად ამისა, ანუ ის რაღაც რეიტინგული სიის სათავეში იყო რამდენიმე ქვეყანასთან ერთად. Რა თქმა უნდა, არსებობდა იქ პრობლემა საქართველოში, მაგრამ ეს იყო ცალკეული სკოლების პრობლემა, რომელსაც შეგვეძლო ლოკალურად, ასე ვთქვათ, მიგვექცია ყურადღება და ის ინვესტიცია წასულიყო უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე, ვთქვათ, პრობლემებზე, როგორც არის მასწავლებელთა კვალიფიკაცია სოფლის სკოლებში, ზოგადადაც ამ მიმართულებით პრიორიტეტის განსაზღვრა. საქართველოში ამ შემთხვევაში არის მაინც დაფინანსება? დაფინანსება, აი მაგალითად, ეხა ეს მაგალითი სწორედ ამიტომ მოვიყვანე, დაფინანსება, ანუ ინვესტიცია წავიდა, სკოლაში წავიდა, ხო ეს უსაფრთხო სკოლის პროექტი, მაგრამ აქტუალობა და პრიორიტეტია ძალიან მნიშვნელოვანი, ხო რა არის, რა საჭიროება არსებობს სისტემის წინაშე, პირველ რიგში რას უნდა ვუშუალოთ, რომ შედეგი გაუმჯობესდეს. ეხა გეთანხმებით აბსოლუტურად იმ შეფასებაში, რომ რეიტინგულ სიაში მაინდამაინც სათავეში მოხვედრა, ან ეს რეიტინგული სია კი არ არის თვითმიზანი. თვითმიზანი და მნიშვნელოვანია, რომ ხარისხიანი განათლება ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი. სოფელში ვსწავლობ, ქალაქში ვსწავლობ, კერძოში ვარ, საჯაროში ვარ, იქნებ მე ისეთი ოჯახის შვილი ვარ, სადაც მხარდაჭერა არ მაქვს, ნუ არა, ნუ ბაკა. ანუ უფრო ასაგზერო ვთქვა, ქალბატონო, აი ხშირად სმენია მე პირადად თავრობის ყოფილი თავრობის წარმომადგენლებისგან, მაგალითად, რომ აი მისაღებ გამოცდებზე, როდესაც ჩვენ მივეცი თანაბარი პირობები ყველას, სოფლიდან უფრო წარმატებულად აბარებდნენ ბავშვები. აი მაშ ეს როგორ ჩდება ვთქვა იმას? არა, სოფლის სკოლებში აქ საუბარია ძირითად ტენდენციებზე, თორე სოფლის სკოლაში რა თქმა უნდა არიან ბავშვები, რომლებიც საუკეთესო შედეგებს აჩვენებენ და ვთქვათ რეგიონებშიც მაგალითად შემილია მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო კვლევის შედეგები მოვიყვანო, სადაც ქუთაისის ერთ-ერთ სკოლას აქვს საშუალოზე არსებითად მაღალი შედეგი სხვა ნებისმიერ სხვა სკოლასთან შედარებით. ხო, ეს არ არის ყველგან, ანუ ესეთი გამონაკლისები არსებობს და რა ვიცი, ხე მეც მახსენდება სწორედ ერთიანი ეროვნული გამოცდებიდან კასპის მაგალითი, სადაც ერთ-ერთი კლას, ერთ-ერთი პედაგოგის რამდენიმე მოსწავლემ აჩვენა საუკეთესო შედეგი. გადავიდეთ, ახსენეთ თქვენ და გადავიდეთ მათემატიკაში, გვაქვს ესე იგი 64 ადგილი, თუ და საბუნებისმეტყველო საგნებში. აი ეს ამ შედეგებზე კი აუცილებლად ვითხოვთ მათემატიკით დავიწყოთ. ეს მოდი ვიტყვი რა კვლევა, ესა მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო საგნების სწავლისა და სწავლების კვლევა. ფასდება მოსწავლე და ცოდნა მათემატიკასა და საბუნებისმეტყველო საგნებში და აქაც ანალოგიურად ის ხდება იმ ფაქტორების კვლევა, რომლებიც გავლენას ახდენენ მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო საგნების სწავლისა და სწავლებაზე. ორ საფეხურზე ტარდება, ერთი არის 9-10 წლის მოზარდებთან, ანუ მე-4 კლასში და მეორე მე-8 კლასში. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ესეთი შედეგების შედარებითი ანალიზიც გავაკეთოთ, რა ხდება, თქვა, დაწყებითიდან საბაზო საფეხურამდე. ამ კვლევაშიც ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა უკვე მეორე ჯერ, 2011 წელს, 2007 წელს მივიღეთ, 4-წლიანი ციკლი აქვს ამ კვლევას მონაწილეობა. ვიტყვი, რომ 2007 წლის შედეგების მიხედვით ჩვენ ჰქონდა საერთაშორისოზე დაბალი შედეგი ყველა კომპონენტში, მე-4 კლასში მათემატიკაში, ბუნებაში, მე-8 კლასში მათემატიკაში და საბუნებისმეტყველო საგნებში. უფრო მარტივად აღსაქმელი რო იყოს მსმენელისთვის, ვიტყვი, რომ რეიტინგული სიის ბოლო მე-4-ში ვიყავით ყველა კონტექსში. ეხლა ამ 2011 წლის კვლევის მიხედვით გამოხატულია, ასე ვთქვათ, ვითარების გაუმჯობესების ტენდენცია, ვთქვათ, 12 ერთეულით საშუალო ქულა მაიწია და ასე შემდეგ, მაგრამ მიუხედავად ამისა, კვლავ ყველა კომპონენტში ჩვენ გვაქვს საერთაშორისო საშუალოზე დაბალი შედეგი. ძალიან სასიამოვნოა გაუმჯობესების ტენდენცია, მაგრამ ეს ტემპი არის იმდენად დაბალი, როგორც ერთმა ჩემმა კოლეგამ თქვა, თუ ამ ტემპით გავაგრძელეთ, დაახლოებით 16 თუ უფრო მეტი წელი დაგჭირდება, რომ საერთაშორისო საშუალო მაჩვენებელს მივახლოვდეთ.
რაც შეეხება ერთადერთი კომპონენტი, სადაც ჩვენ გაუმჯობესება არა გვაქვს და პირიქით გაუარესების ტენდენცია უბრალოდ ეს მინუს ერთი ქულა, ანუ ძალიან შეიძლება ვთქვათ, რომ იგივე შედეგი შენარჩუნდა, ეს არის მერვე კლასში საბუნებისმეტყველო საგნებში. ანუ ყველგან მთლიანად, მაგრამ გაუმჯობესდა შედეგი ერთადერთი, სადაც გაუარესების ტენდენცია, ეს არის საბუნებისმეტყველო საგნები. ამას აკეთებს საბუნებისმეტყველო საგნებში, ასევე მათემატიკაში. აი ჩვენ თქვით სტანდარტები რომ რით იგებენ, თქვათ, აი რამდენად ციგნიერია ბავშვი ან არ არის ხო, ამაზე ვილაპარაკეთ, მაგრამ აი მათემატიკასა და საბუნებისმეტყველო საგნებში როგორ ხდება? მათემატიკასა და საბუნებისმეტყველო საგნებში პირველ რიგში ყველა მონაწილე ქვეყნის სასწავლო გეგმის შესწავლა ხდება, ანუ სპეციალურად ხდება, სპეციალური კითხვა არის სასწავლო გეგმის კითხვარი და ეს ორგანიზაცია აანალიზებს იმას, თუ რა საკითხებზე კეთდება აქცენტი და ცდილობს რომ ანალიზის დროს ანუ ტესტში შევიდეს ის საკვანძო საკითხები, რომელსაც უფრო მეტი კვეთა აქვს, ასე ვთქვათ, ქვეყნებში, ანუ რიცხვები მაგალითად გეომეტრია და ასე შემდეგ, მეოთხე კლასში უკაცრავად გეომეტრია არა, რიცხვები მაგალითად მეოთხე კლასში ყველგან ისწავლება, ხო? ან ამიტომ აქცენტი კეთდება ისეთ საკითხებზე, რომელსაც უფრო დიდი კვეთა აქვს და თუ ანუ ესეც ანალიზის საგანი ხდება, აი ვთქვათ, სადვი ისწავლება უფრო ინტენსიურად რა დროით მოვა, ვთქვათ, ცალკეული საკითხების სწავლებას და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ანალიზის საფუძველზე ყალიბდება თვითონ ტესტი და ეს შემდეგ ანალიზის დროს, ანუ შედეგების ანალიზის დროსაც არის გათვალისწინებული. ეხლა რაც შეეხება ამ საბუნებისმეტყველო საგნების შედეგს, ზოგადად ამ კვლევის მნიშვნელობას, ეს არის მსოფლიოში ყველაზე ფართომასშტაბიანი კვლევა, დაახლოებით 70-მდე ქვეყანა მონაწილეობს მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო საგნების კვლევაში და ალბათ ეს გასაკვირიც არ არის, იმიტომ რომ მათემატიკა არის ფუნდამენტური ნაწილი სასწავლო გეგმის ყველა ქვეყანაში, არა? და თან მათემატიკა არის საგანი, რომელიც ბავშვის აზროვნო უნარების განვითარებას, ლოგიკური აზროვნების განვითარებას უწყობს ხელს და ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, მით უმეტეს ამ ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, ბუმის საბუნებისმეტყველო და მათემატიკის სწავლისა და სწავლების ხელშეწყობა მთელ მსოფლიოში ზოგადად არის მიჩნეული ერთ-ერთ პრიორიტეტად. ეხლა რაც შეეხება იმას, თუ რატო გქონდა ჩვენ, რატო არ გაუმჯობეს და საბაზო საფეხურზე, ანუ მერვე კლასელების შემთხვევაში საბუნებისმეტყველო საგნებში შედეგი, მე შემიძლია ერთი რამ თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ამ წლების განმავლობაში განათლების სისტემაში ბევრი პოზიტიური რამ ხდებოდა, ძალიან მაინც არათანმიმდევრული იყო განათლების პოლიტიკა და განსაკუთრებით ეს არათანმიმდევრულობა იკვეთება სწორედ საბუნებისმეტყველო საგნების სწავლების დროს. ეცით, აი მაგალითად შემოიტანეს თავიდან ესეთ სიახლე, როგორიც იყო ტრიმესტრული სწავლება, როდესაც გარკვეული პერიოდულობით სწავლობდა ბავშვი ჯერ ფიზიკას, შემდეგ ქიმიას და ასე შემდეგ. აი ეს შემოვიდა თუ არა ეს სიახლე რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ინტეგრირებს, ანუ მუდმივად სასწავლო გეგმაში შედიოდა ძალიან ისეთი ფუნდამენტური ცვლილებები, ისე რომ ფაქტიურად ერთის, მეორის ან მესამეს ეფექტურობა არის ეს სერიოზული მიზეზი. ეს ძალიან სერიოზული მიზეზი. მოდი ესე ვთქვათ, აი მარტივად რომ ვიკითხო, რამდენად პოპულარულია საერთოდ ეს საგნები და ეს თუ ახდენს გავლენას. აი ჩვენ როცა ციგნიერებაზე ვლაპარაკობთ, აი ვთქვით რომ უკეთესი შედეგი გვაქვს ხატრულ ტექსტებთან მიმართებაში, საინფორმაციო ტექსტებთან მიმართებაში ცოტა უფრო ცუდი შედეგი გვაქვს, ხო? აი მათემატიკაშიც არ არის კარგი შედეგი საბუნებისმეტყველო საგნებში. იქნებ ეს იმის ბრალია, რომ აი თუნდაც ოჯახში არ არის მაგალითად საბუნებისმეტყველო საგნები ან მათემატიკა იმდენად პოპულარული, რამდენადაც რაღაც ხატრული ტექსტები. ხო, აი ახლა ზოგადად ბოლო პერიოდში რო ინტერესმა იკლო, იცით საიდან ჩანს, აი თქვა თუნდაც ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგებიდან, იმიტომ რომ ნუ ძალიან მცირე რაოდენობა აბიტურიენტებისა აკეთებდა განაცხადს საბუნებისმეტყველო საგნებზე და ასე შემდეგ. თუმცა ეხა რაღაც მხარდამჭერი პროგრამები არის, ამ წუთას უკვე უფასო სწავლება ამ საბუნებისმეტყველო საგნებზე, მათ შორის მათემატიკაზე, რაც ალბათ ხელს შეუწყობს, რომ უფრო მეტი განაცხადი გაკეთდეს, მაგრამ მხოლოდ ეს ხო არ უნდა იყოს არა მიმზიდველი მათემატიკა, როცა მათემატიკოსობას ირჩევა, ალბათ უნდა გიყვარდეს, უნდა გაინტერესებდეს და ასე შემდეგ. აი ყველაზე აი ერთ საინტერესო მაგალითს გეტყვით რა, ალბათ გაინტერესებთ, ვართ თუ არა რაიმე კომპონენტით პირველ ადგილზე ამ კვლევებში? ვართ. და ორი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. ერთი არის მათემატიკა, მიყვარს მათემატიკა, მაგალითად, აი ამ კითხვაზე პასუხით პროცენტულად ყველაზე მეტი 9-10 წლის მოზარდი საქართველოში ამბობს, რომ მას უყვარს მათემატიკა. მაგრამ შედეგი არ არის კარგი. და მეორე ნახეთ, მეორე კლასში დაახლოებით, ეხა თუ ზუსტად მახსოვს, 40 ერთეული თუ ანუ ნახევრდება ფაქტიურად რაოდენობა იმ ბავშვებისა, ვისაც მოსწონდა მათემატიკა. რატომ? იმიტომ რომ როდესაც მათემატიკა რთულდება, თუ მას ბავშვს სათანადო მხარდაჭერა არ აქვს, იმას რასაც ვერ აკეთებს, სადაც სირთულეს გრძნობ, ცხადია, ცდილობ რომ განერიდო, აღარ მოგწონს ის, ხო? ანუ
Acat მასწავლებლის კვალიფიკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როცა რაღაცა ბავშვს ირთულე თუ ინდივიდუალურად ხო ინდივიდუალურად არ მიუდეკი, თუ მას არ დაეხმარე პრობლემების დაძლევაში, ცხადია ის ინტერეს დაკარგავს. ეხლა რასაც ვერ ვაკეთებ, ის არ მაინტერესებს, რაც ირთულეს და ვით დაჯერებული რაშიც არა ვარ, არა რომ მე შემიძლია გავაკეთო. მე ვცდილობ განვერიდო ეგეთ გარემოსა ზოგადად ესე რომ შევხედოთ. ბატონო, ცოტა დრო დაგვჭა და ორი შეკითხვა მაქვს და გავაერთიანოთ. Evident. Ჩვენ რეკლამაზებს აუბრობდით, რომ არის კვლევები, რომელიც უფროსი ასაკის ბავშვებშიც ტარდება და ამასთან ცოტა რიტორიკულ შეკითხვას დავსვამ, ყველაფერი მის გათვალისწინებით, რაზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ. რამდენად კონკურენტული გამოდის ქართველი ახალგაზრდა, თუნდაც იმ ქვეყნების ახალგაზრდებთან შედარებით, რა ქვეყნები ჩამოთვლილია ჩვენს ზევით. Პირველ რიგში მაშინ გიპასუხებთ კითხვაზე, ერთ-ერთი კვლევა, რომელიც აი 15 წლის მოზარდებთან ჩატარდა, ეს არის მოსწავლეთა შეფასების საერთაშორისო კვლევა, აბრევიატურა არის PISA, ეს არის ძალიან ცნობილი კვლევა, რომელშიც 73 ქვეყანა მონაწილეობს და რომელიც აფასებს მოსწავლეთა ცოდნა სამ სფეროში, კითხვა, ანუ ეგნიერება, მათემატიკა და საბუნებისმეტყველო საგნები. Акат ეს არის 2011 წელს გამოქვეყნდა ამ კვლევის შედეგები, ეს იყო კვლევა, რომლის შემდეგაც მაშინდელმა განათლების მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ საქართველოს საერთოდ არ მიიღო მონაწილეობა საერთაშორისო კვლევაში, იმიტომ რომ შედეგები იყო ძალიან დრამატული, მაგრამ მიდგომაც იყო სრულად არაადეკვატური. ეხლა, როდესაც ადამიანი იგებს, რომ რაღაც დიაგნოზი ცუდი, უნდა უმკურნალოთ, ხო, პრობლემას და არა ის, რომ ვთქვათ, რომ ეს არ არსებობს. აქ იცით როგორი 73 ქვეყანაში ჩვენი შედეგები ადგილი რო ვთქვათ რეიტინგულ სიაში არის 68, 69 და 71 თუ ზუსტად მახსოვს, ანუ ძალიან ძიმე შედეგები, ანუ საბაზო საფეხურზე ეს შედეგები იყო უფრო ცუდი. ეხლა რაც შეეხება იმას და ეს არაადეკვატური მიდგომა, რომელსაც აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ, არ რა მოხდა რომ ცუდი შედეგია? სლოვენია მაგალითად არის საუკეთესო მაგალითი იმისა, რომელმაც ძალიან ეფექტურად გამოიყენა თავისი ასე ვთქვათ კვლევის შედეგები და კვლევიდან კვლევამდე სწორედ მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო საგნებში არსებითად აუმჯობესებს თავის შედეგს. ანუ არაფერი აქ არ ხდება. გერმანიას კონ რეკომენდაციებს რომელიც ჯერერთი წარმატებული საგანმანათლებლო სისტემების გამოცდილების გაზიარების საშუალება გაქვს. კვლევა ყველაფრის საშუალებას იძლევა. გერმანიასაც კი ქონდა ერთ წელს ძალიან ერთ კვლევაში, ზაპიზა კვლევაში ძალიან ცუდი შედეგი და აი ძალიან დეტალურად შეისწავლეს ყველაფერი, ყველა კონფერენციაზე პიზა შოკს ეძახდნენ. ანუ გერმანიისთვის ეს მართლა იყო შოკი, იმიტომ რომ არ აიყო მოლოდინი, რომ ესეთი რა თქმა უნდა, ანუ რა შეიძლება იმას რამდენად კონკურენტული არის ეს ხო ყველაფერი ერთმანეთზე აგებული. თუ 9-10 წლის ასაკში ასეთ მდგომარეობა, 15 წლის ასაკში ასეთ მდგომარეობა, დიდი ალბათობით იგივე მდგომარეობა მაშინ, როდესაც ვთქვათ კონკურენცია უნდა გაუწიოს საქართველოში დაბადებულმა და გაზრდილმა ადამიანმა რაღაცაში სხვა ქვეყნის წარმომადგენელმა. ეს ისიც ცოტა სენზიტიური ვარ ასეთი კითხვის მიმართ იმ გაგებით, რომ ბავშვი თავისთავად არაფერ შუაშია და არც მოზარდი, ხო? ეხლა რო ეს შედეგი აქვს, რომ რაღაცა ვთქვათ პირობითად ცუდი შედეგი აქვს ბუნებისმეტყველებაში, კომპლექსურად ძალიან ბევრი რამ განაპირობებს. ამიტომ თვითონ სისტემა უნდა გახდეს კონკურენტუნარიანი თუ შეიძლება ასე და ძალიან კაფეოდ დავინახოთ ამ გლობალურ კონტექსში ეს ჩვენი როლი და ის ხარვეზები, რომელიც ჩვენ სისტემას აქვს. თორემ ჩვენ საუკეთესო ბავშვები გვყავს, მაგალითად გავიხსენებ ოლიმპიადაზე გამარჯვებას, საერთაშორისო ოლიმპიადების დებზე იმარჯვებენ ჩვენი ბავშვები მათემატიკაში, მაგრამ ესენი ერთეულებია და განათლების სისტემა ერთეულებზე არ უნდა იყოს აგებული. განათლების თანაბარი ხელმისაწვდომობა სწორედ ამას გულისხმობს, რომ ეს ხარისხიანი განათლება ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი და ამისთვის ყველაფერი უნდა გაკეთდეს, დაწყებული სკოლამდელი აღზრდის განათლების სისტემის რეფორმირებიდან, საშუალო განათლება და აუცილებლად მასწავლებელთა მოსამზადებელი პროგრამები, რომ კვალიფიციური პედაგოგი შევიდეს სკოლაში. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ საინტერესო საუბრისთვის. ია კუტალაძე გამოცდების ეროვნული ცენტრის საგნობრივი და კვლევის დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენ სტუმარი. გადაცემა საქართველოს და მსოფლიო რადიო იმედის ეთერში ამით დასრულდა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე ვახოსანაია ვარ. საქართველოს და მსოფლიო, ევროკავშირი და შეერთებული შტატები, კავკასია და საქართველოს მეზობლები, ჩვენი რეგიონის პრობლემატიკა და კონფლიქტები, საქართველოს საგარეო პოლიტიკა, ანალიზი და კომპეტენტური სტუმრები, ჩვენი თანამემამულეები საქართველოს ფარგლებს გარეთ და დიასპორის საკითხები. ვახო სანაიას გადაცემა საქართველოს და მსოფლიოს.